საქართველოს კათალიკოს პატრიარქის ილია მეორის 80 წლის იუბილესთან დაკავშირებით ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრმა ერთი დღე მთლიანად ერის სულიერ წინამძღვარს მიუძღვნა და ღონისძიებების ციკლი მოაწყო. Patriarchis Lotva Kurtevit, Tribulis Shemosas Belshit, Quarchelis Kuchis, Mimdebare Territoria ze Arsebuli, Mitsis Nakwatis, Ganashenia Nebagadatskda, Romosas Patriarchis Sakhalobis, Skweri Ezoda. Axanishnaverum, Asi Zirit Zirat Girebuli, Edris Nerki, Sapatriarchos Pond Gam, Joane Sakartolos, Mierik Nagamo Opili, Romlis Dama Arsebelida Sapatio Presidenti, Tavat Catalicos Patriarchia. Ფონდის ოთახის წინ შეიქმნა და მიზნად საქართველოს მწვანე საფარის შენარჩუნებასა და გამრავლებას ისახავს. ნერგების ტყიბულში ტრანსპორტირება საქნახშირი GIG ჯგუფის ხელშეწყობით მოხდა. აქციაში ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანო და ხელმძღვანელები, სხვადასხვა სამსახურების წარმომადგენლები და მოსწავლეებიც აქტიურად ჩაებნენ. Patriarchis ბაღის განაშენიანების პროცესს თავად ფონდ გამწვანე საქართველოს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Ნერგები ჯვრის ფორმის განლაგებით დაირგო. Patriarchis კუთხევით 1 ნოემბერს დაფუძნდა ეს ფონდი, საპატრიარქოს ფონდი გამწვანე საქართველო. Და მისი საქმიანობიდან გამომდინარე დღეს რაც ქალაქ ტყიბულში ხდება, ეს ასახავს იმას, რომ ხდება ტერიტორიის გამწვანება. Ეს მეორე აქციაა იმ დღის მერე. Раз დაფუძნდა ჩვენი ფონდი, საპატრიარქოს ფონდი და უახლოეს მომავალშიც ჩვენ გეგმავთ რომ მახათას მთაზე დაუჭოთ მახათის მთის სადაც სამონასტრო კომპლექსი შენდება გავამწვანოთ არსებული ტერიტორია. მე მინდა აქ აქციის მონაწილეებს მიულოცო ეს დღევანდელი დღე. Მადლობა უთხრას უყველას, ვინც მიიღო აი ამ დიდებულ საქმეში, ამ კეთილ საქმეში მონაწილეობა. დღევანდელი დღე მიუძღვნა მუნიციპალიტეტის თეატრმა უწმინდესისა და უნეტარესის 80 წლის თავს. იმისა და გამო, რომ ეს გახლავთ გამორჩეული მოღვაწე ქართველი ერის ისტორიაში და პირველ პატრიარქთაგან უპირველესი თავისი ღვაწლითა და დამსახურებით, ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ დღევანდელი დღე გრანდიოზული ყოფილიყო. Და უპირველესი, რასაც უწმინდესი ყველაზე დიდ ყურადღებას აქცევს, ეს არის საქართველოს გამწვანების საკითხი. Მან შექმნა ფონდი გამწვანე საქართველო, რომლის საპატიო პრეზიდენტი თავად უწმინდესი გახლავთ და პირველი შენატანით საკმაოდ სოლიდური თანხა უწმინდესმა და უნეტარესმა გააკეთა. ამიტომ დაიგეგმა დღევანდელი დღე ასე, რომ დილით შევხმიანებოდით უწმინდესის ქადაგებას გამწვანე საქართველო და რამოდენიმე ნერგი შეგვემატებინა ტყიბულისათვის. აქ ადრე 20-30 წლის უკან სახელოსნოები იყო, სამრეწველო ობიექტები იყო განლაგებული, საწყობები იყო, სამონო დარეშულებს ობიექტები იყო და დღეს აღარ არის. დღეს ახლა მოშიშვლებული ადგილია, საძოვრებად არის გადაქცეული და პატრიარქის კურთხევით, ჩვენი აქტიურობით, ქალბატონი ლალის აქტიურობით გადაწყდა რომ აქ აგვეშენებინა პარკი. გამოყოფილი იქნა 100 ზილი კედარის ენერგი. აუგეთეთ მობილიზაცია ახალგაზრდობას, ჩვენს გამგეობას და დავრგავთ აქა, გავანაშენიანებთ ჯვრის ფორმას, მივცემთ ამას და მერთის წყალობით გაიხარებს ეს ყველაფერი და შემდგომ ამას არ დაგვაყოფილდებით, იქითაც სხვა ჯიშის ხეებს გავაშენებთ, ასე რომ აქაურს გავხდით ლამაზ პარკს, ვაქცევთ პარკად. პატრიარქმა თხოვა ყველა ქართველს, რომ თვითონ ერგი მაინც დაარღოთ და ჩვენც ამას ვასრულებთ. და დღეს ეს უნიკალური ღონისძიება მიმაჩნია, რომ ძალიან კარგი ღონისძიება, თელმა ტრიბულის საზოგადოებამ მიიღო მონაწილეობა ერგების დარგვაში და გაშენდება ეს მოულით, შევღობავთ და გაშენდება პატრიარქის სახელობის ბაღი იქნება, ერთ-ერთი ლამაზე ტერიტორია იქნება ალბათ ტრიბულში. Თითოეულ ადამიანს, თითოეულ ბავშვს, თითოეულ სკოლის მოსწავლეს აუცილებლად სჭირდება ეს უწმინდესის ლოცვა კურთხევა, რაც მან გაიღო ჩვენთვის. ეს გამწვანების აქციები არ არის პირველი და იმედი არ არის უკანასკნელი. ჩვენ ადრეს ვახორციელებდით ამ აქციებს და იმედია კიდევ გაგრძელდება და ამისთვის, ამ აქციისთვის მინდა დიდი მადლობა მოუხადო ყველა ორგანიზატორს, ვინც გუშინს მერე აქ მუხჩაუხრელად ყველა შრომობს. მართალია რთული ნიადაგი
იყო, თუმცა გავაკეთეთ იმდენი, რომ შევძელით დღეს ეს ნერგები დაგვერგო. იმედია ნერგები გაიხარებს და იქნება პარკი, რომელიც იქნება პატრიარქის სახელობის. ბევრჯერმე მიყია მონაწილეობა, მაგრამ ამ სტილის არ ყოფილა, უფრო დასუთავების მხრივ და რაღაც. მაგრამ ნერგები უფრო ბუნებასაც შეუწყობს ხელს, ნერგების და დარგვა და ყველანაირი, ანუ ძალიან მომეწონა და ამიტომ მივიღებ მონაწილეობას. მორიგი აქცია, რომელიც ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრმა განახორციელა, სოციალურად დაუცველი ნოდარ ქასრაშვილის ოჯახის დახმარება იყო. უწმინდესისა და უნეტარესის კვალდაკვალ ცდილობთ ვითვირთოთ მოყვასი. ასე დაასათაურეს ორგანიზატორებმა საქველმოქმედო ღონისძიება, რომლის ფარგლებშიც ქასრაშვილების სამშვილიან ოჯახს სურსათი პირველადი მოხმარების პროდუქტი და ტანსაცმელი საჩუქრად გადასცეს. ძალიან დიდი მადლობა ჩემი შვილიშვილების დაფასებისთვის და დიდ მადლობას გერთით. დიდი მადლობა ქალაქს ჩემი შვილების დაფასებისთვის და თქვენს დიდი მადლობა მობძანდით.